საქართველოსთვის კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა მომავალი წლის გაზაფხულიდან იქნება ხელმისაწვდომი. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა. პირველ ეტაპზე ვაქცინაცია სამედიცინო პერსონალს ჩაუტარდება. მეორე ეტაპზე ხანდაზმულებს და ადამიანებს, რომლებსაც სხვა თანხლები დაავადებები აქვთ. ამიდან გამყრელის ინფორმაციით, საქართველოსთვის ხელმისაწვდომი ის ვაქცინა იქნება, რომლის ანდოობაზეც დასტური ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას ექნება. საქართველოსთვის იქნება ხელმისაწვდომი ის ვაქცინა, რომელსაც მტკიცებას და დასტურს მისცემს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია. იცით თქვენ რამოდენიმეჯერ ვთქვი და გავიმეორებ კიდევ, რომ ჩვენ გაერთიანებული ვართ ეგრეთ წოდებულ COVAX პლატფორმაში, რომელიც მუშაობს გავი ალიანსის ბაზაზე. გავი ალიანსი გახლავთ ვაქცინების გლობალური ალიანსი, რომელიც შექმნილია ამ საუკუნის დასაწყისში და ჩვენ მასთან 2001 წლიდან თუ კარგად მახსოვს თან